გამარჯობა. მე ნიკა ვარ ტეგეტა მოტორსის პერსონალური მენეჯერი. დღევანდელ გადაცემაში ავტომობილის კოკპიტზე გამოსახულ რამდენიმე ძირითად სიმბოლოზე გესაუბრებით. ეს უცნაური სიტყვა ავტომობილის საინფორმაციო დაფის სახელწოდებაა. კოკპიტის საშუალებით ავტომობილი თქვენთან კომუნიკაციაში შემოდის. ხან რაღაცას გაგაფრთხილებთ, ხანაც მიგანიშნებთ. ისწავლეთ ავტომობილის ენა. დასაწყისისთვის იცოდეთ, რომ ავტომობილის კოკპიტზე 4 ძირითადი ფერი ფიგურირებს. ესენია: ლურჯი, მწვანე, ნარინჯისფერი და წითელი. ავტომობილის კოკპიტზე მწვანე ან ლურჯი მანიშნებლების ანთება ნიშნავს, რომ ყველაფერი წესრიგშია. უბრალოდ ის ამით ინფორმაციას გვაწვდის მის ამა თუ იმ მდგომარეობაზე, მაგალითად ფარების ჩართულ რეჟიმზე. ნარინჯისფერით ავტომობილი გვაფრთხილებს, რომ მას რაღაც პრობლემა აქვს. ასე გადაადგილება შეიძლება, თუმცა დროულად უნდა მიმართოთ ავტოსერვისს. რაც შეეხება წითელ სიმბოლოს, ის ავტომობილის ავარიულ რეჟიმზე მიუთითებს. ამ დროს არ შეიძლება ავტომობილის გადაადგილება და დაუყოვნებლივ უნდა მიიღოთ შესაბამისი ზომები. ძრავის ეს პატარა სიმბოლო ავტომობილის ძრავის ელექტრონულ მართვას ნიშნავს. ის აუცილებლად დაინთება ძრავის დაქოქვისას. და თუ ავტომობილი გამართულია, მაშინ უნდა ჩაქრეს. თუ არ ჩაქრა, ეს იმას ნიშნავს, რომ ავტომობილის ძრავის ელექტრონულ მართვას რაღაც პრობლემა აქვს. ასე გადაადგილება არ არის რეკომენდირებული, საჭიროა დროულად მიმართოთ ავტოსერვისს. ABS-ი მუხრუჭის ანტიბლოკირების სისტემაა. შესაბამისი სიმბოლო აინთება მაშინ, თუ მწყობრიდან გამოვა სენსორი, პრობლემა შეექმნება მართვის ბლოკს ან ხარვეზი ექნება ელექტროგაყვანილობაში. ეს სიმბოლო ძრავის გაგრილების სითხის ტემპერატურას აღნიშნავს. მნიშვნელოვანი ყურადღება უნდა მიექცეს მას, ვინაიდან ტემპერატურის მატებამ შესაძლოა გამოიწვიოს ძრავის გადახურება, რაც ძრავს სარემონტო მდგომარეობამდე მიიყვანს. სადგომი მუხრუჭის სიმბოლო აუცილებლად დაინთება ავტომობილის კოკპიტზე მაშინ, როდესაც სადგომი მუხრუჭს გამოიყენებთ, და ჩაქრება მაშინ, როდესაც მას გაათავისუფლებთ. თუ ის მაინც არ ჩაქრა, ეს ნიშნავს, რომ სამუხრუჭო სისტემას რაღაც პრობლემა აქვს. ასე გადაადგილება არ შეიძლება. ეს ძრავის ზეთისწლევის სიმბოლოა. ის აინთება ავტომობილის დაქოქვისას 1-2 წამით. თუ შემდეგ ის არ ჩაქრა, ან აინთო ძრავის მუშაობის პროცესში, მაშინვე გამორთეთ ძრავი. შესაძლოა მიზეზი იყოს ძრავის ზეთისწლევის ვარდნა. გახსოვდეთ, თუ ძრავის შიდა დეტალების სათანადოდ არ იპოხება, შესაძლოა ამან ძრავის გაფუჭება გამოიწვიოს, ამას 1 წუთი ძალიან დიდი. თუ თქვენმა ავტომობილმა კოკპიტზე გამოგინათ პატარა წითელი აკუმულატორი, ეს ნიშნავს, რომ წყობრიდან გამოვიდა ავტომობილის დენით მომარაგების სისტემა. ამ დროს ვეღარ უზრუნველყოფს გენერატორი აკუმულატორის სათანადოდ დამუხტვას და ავტომობილს უხდება აკუმულატორში დაგროვილი ენერგიის ხარჯზე მუშაობა. ამ შემთხვევაში არ არის რეკომენდირებული ავტომობილის გადაადგილება და დაუყოვნებლივ უნდა მიმართოთ ავტოსერვისს. ყურადღება მიაქციეთ კოკპიტზე გამოსახულ თითოეულ სიმბოლოს. ისწავლეთ თქვენი ავტომობილის ენა. დაგველოდეთ ყოველ პარასკევს ტეგეტა მოტორსის Facebook-ისა და YouTube-ის გვერდებზე. გახდით უკეთესი მძღოლი ყოველი ვიდეოს ნახვის შემდეგ.